მოგესალმებით. ამჯერად სიახლისთვის ევროპიდან ჩრდილო ამერიკის კონტინენტზე კერძოდ კანადაში გადავინაცვლებთ და მცირე მიმოხილვას გავაკეთებთ კანადის ტერიტორიული მოწყობის შესახებ, ხოლო მომდევნო ვიდეოში კანადის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ტერიტორიის ნუნავუტის შესახებ ვისაუბრებთ. ზოგადად კანადის რეგიონებს პროვინციებს უწოდებენ და ასეთი პროვინციების რაოდენობა შეადგენს 10. თუმცა პროვინციების გარდა კანადა შედგება ასევე 3 ავტონომიური ტერიტორიისაგან. კანადის პროვინციებია: ონტარიო, კვებეკი, ახალი შოტლანდია, ახალი ბრუნსვიკი, მანიტობა, ბრიტანეთის კოლუმბია, პრინც ედუარდის კუნძულები, სასკაჩევანი, ალბერტა, ნიუფაუნდლენდი და ლაბრადორი. კონსტიტუციური აქტიდან გამომდინარე, პროვინციებთან მიმართებაში უფლებამოსილებები გაყოფილია კანადის ფედერალურ მთავრობასა და პროვინციულ მთავრობებს შორის ექსკლუზიურად განსახორციელებლად. თანამედროვე კანადის კონსტიტუციურ თეორიაში პროვინციები განიხილება როგორც თანასუვერენული სუბიექტები და თითოეულ პროვინციას ყავს კანადის გვირგვინის საკუთარი წარმომადგენელი ლეიტენანტ გუბერნატორის სახით. ფედერალურ მთავრობასა და პროვინციებს შორის უფლებამოსილების განაწილების ცვლილება მოითხოვს საკონსტიტუციო ცვლილებას, ხოლო მსგავსი ცვლილება, რომელიც ეხება ტერიტორიებს, შეიძლება სამხრივად განხორციელდეს კანადის პარლამენტის ან მთავრობის მიერ. ეს არის ერთ-ერთი განმასხვავებელი ნიშანი პროვინციებსა და ტერიტორიებს შორის, ხოლო უფრო მეტ განსხვავებაზე ცოტა ქვემოთ ვისაუბრებთ. კანადის მეორე კატეგორიის ტერიტორიულ სუბიექტებს წარმოადგენენ ტერიტორიები და ეს ტერიტორიებია: ჩრდილო-დასავლეთის ტერიტორია, იუკონი და ნუნავუტი, რომელზეც როგორც უკვე ვთქვით, შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებთ. კიდევ ერთი ტერიტორია, კევიტანის ოლქი, არსებობდა 1866 წლის 7 ოქტომბრიდან 1905 წლის 1 სექტემბრამდე, როდესაც ის კვლავ შეუერთდა ჩრდილო-დასავლეთის ტერიტორიებს და გახდა კევიტანის რეგიონი. მას ეკავა ტერიტორია, რომელიც ახლა არის ონტარიოს კენურას ოლქი, ჩრდილოეთ მანიტოპა და საკუთრივ მატერიკული ნუნავუტი. კევიტანის მთავრობა განთავსებული იყო ვინიპეგში, მანიტობას ოლქში. ტერიტორიას არ ჰყავდა წარმომადგენლობა ფედერალურ პარლამენტში. მიუხედავად იმისა, რომ სამი ტერიტორიული ერთეული ერთად აღებული შეადგენენ კანადის მიწის მასის დაახლოებით 40%, მოსახლეობის თვალსაზრისით ისინი კანადის მოსახლეობის მხოლოდ 3% წარმოადგენენ. და რადგან ვახსენეთ ორივე ერთეული პროვინცია და ტერიტორია, ბუნებრივია იბადება კითხვა, თუ რა განსხვავება არსებობს პროვინციებსა და ტერიტორიებს შორის, და ეს ყველაფერი დაკავშირებულია ძალაუფლებისა და ზოგადად უფლებამოსილების განაწილების საკითხთან ფედერალურ ერთისხრივ და მეორესხრივ პროვინციულ ან ტერიტორიულ მთავრობებს შორის. განსხვავებით პროვინციებისაგან, კანადის ტერიტორიებს არ გააჩნიათ მემკვიდრეობითი გნებავთ თანდაყოლილი სუვერენიტეტი და აქვთ მხოლოდ ის უფლებამოსილებები, რომლებიც მათ აქვთ დელეგირებული ფედერალური მთავრობის მიერ. შესაბამისად, განსხვავებით პროვინციებისაგან, რომლებიც იღებენ თავიანთ ძალაუფლებას და უფლებამოსილებას საკონსტიტუციო აქტიდან, ტერიტორიები თავიანთ უფლებამოსილებას იღებენ დელეგირებით, რომელსაც იძლევა კანადის პარლამენტი. ეს ძირითადად იმას ნიშნავს, რომ ფედერალურ მთავრობას გაცილებით მეტი კონტროლი აქვს ტერიტორიებზე, ვიდრე შეიძლება ითქვას პროვინციებზე. შესაბამისად, აშკარაა, რომ კონსტიტუციური განსხვავება პროვინციებსა და ტერიტორიებს შორის მდებარეობს სწორედ უფლებამოსილების განაწილებაში და მასში, როცა პროვინციები ახორციელებენ კონსტიტუციურ უფლებამოსილებებს, ტერიტორიები ახორციელებენ დელეგირებულ უფლებამოსილებებს კანადის პარლამენტის მიერ მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში. თავის მხრივ, ისტორიულად ეს უფლებამოსილება ნიშნავს, რომ ჩრდილოეთს ძირითადად ფედერალური ოფიციალური პირები მართავდნენ, თუმცა ბოლო 40 წლის განმავლობაში ტერიტორიების მმართველობაში, მენეჯმენტში მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა და ფედერალურმა წესდებებმა ჩამოაყალიბა საკანონმდებლო ასამბლეა და აღმასრულებელი საბჭო თითოეული ცალკეული ტერიტორიისათვის და პროვინციის მსგავსი უფლებამოსილებების სულ უფრო ხშირად და ხშირად გადაცემა ხდება მათთვის. ეს პროცესი, რომელიც ცნობილია როგორც დევოლუცია, უზრუნველყოფს უფრო ფართო მნიშვნელობის მქონე ადგილობრივ გადაწყვეტილებებს და ანგარიშვალდებულებას. ეკონომიკური, სოციალური და დემოგრაფიული რეალობის გამო, რომელიც დაკავშირებულია მათ რთულ გეოგრაფიულ ვითარებასთან, ტერიტორიების ფინანსური რესურსების მნიშვნელოვანი ნაწილი მოდის ფედერალური მთავრობისაგან
ტრანსფერის პროგრამის მეშვეობით, რომელიც ცნობილია როგორც ტერიტორიული ფორმულით დაფინანსება. ეს დაფინანსება კი აძლევს ტერიტორიულ მაცხოვრებლებს წვდომას მთელ რიგ საჯარო სერვისებზე, რომლებიც შედარებულია პროვინციული მთავრობების მიერ შემოთავაზებულ სერვისთან დაბეგვრის შესაბამის დონეზე. ეს ყველაფერი მოკლედ რაც შეიძლებოდა თქმულიყო კანადის პროვინციებისა და ტერიტორიების ზოგადად სისტემის შესახებ. მომდევნო ვიდეოში კი კანადის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ტერიტორიული ერთეულის ნუნავუტის შესახებ ვისაუბრებ. ამდენად დღეს ამის გემშვიდობებით, დროებით.